მათი მცნება ომიდან ახალგაბმეული ჯარისკაცის დასაწერ. Შენ ხარ უფალი ღმერთი ჩემი და არა იყვნენ. ღმერთი უცხონი აქ ჩემ და მიშენ საგარეში. მახსოვს უფალო ზედმიწევნით მე შენი სიყრმე. დედამიწა რომ გეზრდებოდა მკერდის არეში და ჩემი თავის კერპი უქმენი დაბადებიდან დავემსახურე საკუთარ თავს შეძლების და გვარცნე ჩვეულებით, თუმც პირველი ვიყავ თემიდან, ვინც გამოვიდა და არ ვიცი ახლა ვისთან ვარ, სად ვარ და რა გზებს, რა ამაო ბილიკებს ვარცხნი, ბედმა სხვა გვარი ბილიკები როგორ მაჩვენა ჩემი ეშმაკი, ისე ვისე მხარზეა მარცხნი და დაბრუნებულს აღარ შემოჩა მკლავი მარჯვენა. რომ ანგელოსმა პასუხები გამცეს კითხვათა, ჩემმა წარსულმა ზღვამრავი კითხვა დაბადა, მე აღარ დამხვდა დაბრუნებულს ის, ვინც მიყვარდა და სამყლავებთან მიღამდება უკვე შაბათი. ატევი ეცი დედასა და მამასა შენსა, ექვსჯერ მოკლულა დედა ჩემი და მამა ჩემი, სულ ერთია და სისხლი მინდა წყალივით შევსვა ჩემი სული კი უსხეულოდ გადანარჩენი კაცის ფულას ცდილობს, მკარნახობს და ვეღარო ვიოგებ სურვილებს, ისე მეჩვენება ხანა ირები უტირის შიგნიდან და ხრეალით ვიწყვეტ იოგებს, როცა სიზმარი უკან ახვევს იმ თვეს ფირივით იმ ნოემბერში, სადაც მრუშნი იპარავენ და სადაც მაკველნი მრუშობენ და არის ქაოსი, სადაც სუნი დგას მიწანაკულ სასაფლაოსი, სადაც აბელი მისით მიდის თხოვნით კაენთან, რომ დაიღალა, რომ დამთავრდეს, რომ სწამოს ცილი. ო ღმერთო ჩემო, ღმერთო, ღმერთო და კიდევ ღმერთო, მე ამ ლავიწის ძვალივით რომ გამითხდა ძილი და საშინელი სანათავი რომ ქვია ერთობ როგორც შიგნიდან გარედანაც ისეთივე და უარაფერო ამ ბოლო ხანს უსუნთქავ კომპასით თვით ყველობა კი ავიხირე ბოლო იმედად რადგან არ შემჩაც მტერი და აღარც მოყვასი წავალ ხო წავალ და იხსომე ოღონდ იმ დილით როცა გახმება სხვის მიწაზე ჩემი მარჯვენა მაგრამ იცოდე ამ ნაირი ჩემი სიკვდილი არ გამოდგება დედამიწის გადასარჩენად და ცხოვრო ასე საკუთარი თავის მხილებით დაკეცილია ჩემი ბედი ჟამი წიგნი და ათი მცნები და მე ათივეს ვიცავ კბილებით და ბოლოს მაინც ათი მცნება მარღვევს შიგნიდან მახსოვს უფალო ზედმიწევნით მე შენი სიყრმე დედამიწა რომ გეზრდებოდა მკერდის არეში შენ ხარ უფალი ღმერთი ჩემი და არა იყვნენ ღმერთი უცხონი სხვა ჩემ და მი შენსა გარეში.